გამოწვია თუ არა. Პირველად საქართველოში 9 მოსამართლე პრეზიდენტის იმპიჩმენტს განიხილავს. მისი მონაწილეობა სხდომის დახმარებას სასამართლო პროცესში ჩვენ დაგვეხმარებოდა გადაწყვეტილების მიღებაში. დავა კონსტიტუციის მუხლების. საქართველოს ტერიტორიაზე შეხვედრები არ განხილულა როგორც საკითხი, სადაც საჭირო არის საქართველოს მთავრობის თანხმობა. პრეზიდენტი არის ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი. ეს რომ წავიკითხოთ უფრო მოსილებად, გამოვა ისე რომ ნებისმიერ დროს შეუძლია პრეზიდენტს გასცეს ბრძანება ჯარზე. ეს ხომ ასე არ არის, ეს არის სიმბოლური სტატუსი, რომელიც განისაზღვრება 59 მუხლით. ის როგორ ესმის ქვეყნის მთავარი კანონი. ქართული ჩანაწერი და სუში გამოკითხული კიდევ ერთი ტრენერი, ამჯერად ქართველი. ჩამოშლა გულისხმობს რაღაცა ტიპის ფუნქციონირების შეწყვეტა. რა მეთოდებით შეიძლება აიძულო ან ჩამოშალო ხელისუფლება? გასაღებენ იმას, რომ ვიღაცას კათიკოს გადატრიალება უნდა და გადატრიალებაზე საუბრობენ ღია სემინარზე უამრავ ახალგაზრდასთან. რევოლუციებზე რომ იყოს საუბარი, ხო დავრწმუნდით. ანუ სუს მარა თქვა რამდენიმე დღის წინ იმისი ნახევარი უკვე ახდა, მეორე ნახევარი ამის შესრულება, რასაც არ დაუშვით. ლექციები რევოლუციაზე. გურია და აჭარა, სტიქიის ახალი ეპიცენტრი. აწუჩი უკვე 600 ოთახი. ქლიანად დაიტბორა ქალაქო ზურგეთის ტერიტორია. მეწყერი, დატბორილი სახლები, წაღებული ხიდები და გარე სამყაროს მოწყვეტილი სოფლები. ამნაირი წყლის მოვარდნა არასდროს არ ყოფილა. რაღაც 3 საათის შემდეგ ასე წყალი მოვარდა. სად არის ყველაზე რთული მდგომარეობა? ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9 საათზე. დღეს 3 ოქტომბერია. გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამოშიდობისა. საღამოშიდობისა. ქართველი პარტია პრეზიდენტის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში დღეს 9 მოსამართლე 7 საათი უსმენდა მხარეების არგუმენტებს. როგორც არ უნდა დასრულდეს ეს პროცესი, ის უკვე შევა საქართველოს ისტორიაში როგორც უპრეცედენტო. სალომე ზურაბიშვილი კი უკვე გახდა პირველი პრეზიდენტი, რომლის იმპიჩმენტსაც საკონსტიტუციო სასამართლო განიხილავს. დავა ქვეყნის მთავარი კანონის სხვადასხვა მუხლებზე აპელირებით მიდის. მთავარი სპიკერი ქართული ოცნების მხრიდან დღეს პარლამენტის ყოფილი სპიკერი ირაკლი კობახიძე იყო. პრეზიდენტის მხრიდან კი ყოფილი ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილი, ორივე საქართველოს კონსტიტუციის თანაავტორია. რაც შეეხება დღის მთავარ ფიგურას, სალომე ზურაბიშვილის საკუთარ პროცესს არესწრებოდა, თუმცა თუ სხდომამ ჩათვალა, რომ მისმა წარმომადგენლებმა სრულყოფილად ვერ წარმოადგინეს პრეზიდენტის სასამართლო უფლებამოსილია ის განჩინებით გამოიძახოს ბათუმში. სჭირდება თუ არა პრეზიდენტს მთავრობის თანხმობა, როდესაც ის უცხო ქვეყნის სახელმწიფოთა მეთაურებს და დელეგაციებს საქართველოს ტერიტორიაზე ხვდება პრეზიდენტის მხარეს, არესმის, რატომ არის დაკავშირებული 52 მუხლი გეოგრაფიასთან და თვითმფრინავში ჩაჯდომასთან. მოსარჩელე მართველი პარტია კი აცხადებს, რომ კონსტიტუციის დარღვევის ფაქტი იმდენად აშკარაა, რომ მისი დაცვა მისავე იურისტებსაც კი უჭირთ. არა ვიცით, როდის გამოცხადდება გადაწყვეტილებაზე პირი მოსმენა ხვალ 11 საათზე განახდება. დღის ბოლოს განცხადება საქართველოს პრეზიდენტის ამცელებს, რა დაწერა სალომე ზურაბიშვილმა იზი ბურნაძე. ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება. პირველი პრეზიდენტის მამის სახელობის ქუჩაზე მეხუთე პრეზიდენტის ბედი დღეს 7 საათის განმავლობაში იწყდებოდა. საკონსტიტუციო სასამართლოს პრეცედენტამდე აშორებს რამდენიმე საათის ხდომა შედგა, თუმცა ხვალ 11 საათზე პროცესი განახლდება კითხვა-პასუხის რეჟიმში. ხვალვე მოვისმენთ მოპასუხების დასკვნით სიტყვას, რის შემდეგაც პლენუმი, რომელიც შედგება 9 მოსამართლისგან, საქართველოს გავა. როგორც ვიცით, სალომე ზურაბიშვილმა დღეს ბათუმში ჩამოსვლას პროცესების თვალისდევნება არჩია. ფილისიდან დღის ბოლოს კი მან განცხადება დაწერა Facebook-ზე და ის წერს, რომ მადლობა სუხდის მის წარმომადგენლებს პრეზიდენტის ინსტიტუტის ღირსეულად დაცვისთვის. დღის ბოლოსში აჯამეს დღევანდელი პროცესი მოპასუხეებმაც. თამარ ჩუგოშვილმა პირველად გააკეთა დღეს მედიასთან კომენტარი და უნდა აღინიშნოს, რომ თამარ ჩუგოშვილის გამოჩენა დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში როგორც პრეზიდენტის წარმომადგენლის ნამდვილად იყო საზოგადოების სიურპრიზი, საზოგადოებისთვის პრეზი, რადგან თამარ ჩუგოშვილი იყო 2019 წლამდე საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარის მოადგილე. ირაკლი კობახიძეზეა საუბარი და სწორედ აი ამ პერიოდში 17-19 წლებში ჩვენ ვიცით, რომ აქტიურად განიხილებოდა საკონსტიტუციო რეფორმა და ერთ-ერთი თანაავტორი იყო სწორედ თამარ ჩუგოშვილი. უნდა აღინიშნოს 2017 წელიც, როდესაც თამარ ჩუგოშვილი იყო ინიციატორი იმისა, რომ მაშინდელი პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილისა და მთავრობის უფლებამოსილებები ყოფილიყო გამიჯნული. სწორედ ამიტომ დღეს სიმ
simboluri comisiei a gămucenar obrazit chiarit mandris polosia jama drevandeli procesi da tkvarom drevandeli procesa bidan gămul din areski de vertcau darts mundarom sa catos prezidents constituția arda urgoviara ce xebat ardgine bise autorbs chis bolos aseve sa cat xe isa obra martoli partii stamj domare miragli cobachidem uncoma opilua prezidentis armo madgine argumente biti sambobs rom mat arasusti argumente biara medis saertod verz armo adgines la ce xeba prezidentis dastrebis sa cat xe miragli cobachidis gans xade bit sau mesura bishos pati viunda etsa sa constituția sa samartoti sa samartostuist ჩამოსული იყო დღეს ბათუმში, თუმცა როგორც კობახიძე ამბობს, ის იქნებოდა ისეთივე მძიმე, როგორც მდგომარეობაშიც იყვნენ დღეს მისი წარმომადგენლები. დღეს მხოლოდ დავრწმუნდი დამატებით იმაში, რაც ისედაც უსტად ვიცოდი, რომ საქართველოს პრეზიდენტის კონსტიტუცია არ დაურღვევია. ის რასაც ჩვენ ვისმენთ არის, ნუ არის რა გითხრათ, ჩემთვის ეს არის მიმართული მხოლოდ და მხოლოდ იქეთკენ, რომ საქართველოს პრეზიდენტი უბრალოდ იზოლირებული იყოს ნებისმიერი ფორმით ქვეყნის წარმომადგენლობის Procesul აუცილებელია რომ წარი მართოს იმ პირობებში, როდესაც სასამართლო თანასწორად ექცევა ორივე ორივე მხარეები არ არის ფორმალურად, მაგრამ ორივე მონაწილეა. ხო, გაგრძელდება ეს პროცესი, ჩვენ დამატებით კიდევ ბევრი საკითხის დეტალურად გავლა მოგვიწევს. რეალურად და არგუმენტები ვერ იქნა წარმოდგენილი პრეზიდენტის წარმომადგენელთა მხრიდან. Მაგალითად, ელემენტარულ კითხვებზე ვერ მივიღეთ პასუხი. Ვერავითარ ზღვარს ვერავლებენ, მაგალითად, სტატუსსა და უფლებამოსილებებს. Ეს ხო იურისპრუდენციის საკითხიც არ არის. Ეს არის ელემენტალურად ლინგვისტური განმარტების ამბავი, რომ სტატუსი არის სხვა რამე და უფლებამოსილება არის სხვა რამე. Პრეზიდენტი იქნებოდა ისეთივე მძიმე მდგომარეობაში, ამ პროცესზე, როგორც მდგომარეობაში არიან დღეს პრეზიდენტის წარმომადგენლები. Ხედავთ, რომ ისინი არიან ძალიან უხერხულ მდგომარეობაში, უწევთ აბსურდის მკითხება. Ნუ ძალიან მძიმეა, რა თქმა უნდა, მათი მდგომარეობა. შესაბამისად, შევდივარ ამ მდგომარეობაში. პრეზიდენტმა თავადაც იცოდა, რომ ამ ვიზიტებს ესაჭიროებოდა თანხმობა. Მოითხოვა ეს თანხმობა, ვერ მიიღო, მაინც წავიდა. Ხო, ძალიან მარტივია რო დაირღვა კონსტიტუცია. Ეს ხო არის მართლა პირველი კურსის, პირველი ლექციის კაზუსი. Თავარი კითხვა დღეს ერთი იყო და არღვია თუ არა საქართველოს პრეზიდენტმა კონსტიტუციის 52 მუხლი, თუმცა როგორც მოსალოდნელი იყო უმაღლეს კანონში ეს კონკრეტული მოპასუხება სხვადასხვანაირად წაიკითხეს. მთელი დღის განმავლობაში, 7 საათის განმავლობაში მოპასუხე მხარე ამ შემთხვევაში საომე ზურაბიშვილის წარმომადგენლები თამარ ჩუგოშვილი და მაია კოპალეიშვილი ამტკიცებდნენ, რომ პრეზიდენტის კონსტიტუცია არ დაურღვევია და მეტიც ის მოქმედებდა 59 მუხლით და სწორედ აი ამ საკითხზე აპელირებდნენ ისინი. Რაც შეეხება წარდგინების ავტორებს, ირაკლი კობახიძე დღეს ტრიბუნასთან 40 წუთის განმავლობაში საუბრობდა და ცდილობდა, რომ პლენუმის მოსამართლეები დაერწმუნებინა იმაში, თუ რატომ დაარღვია პრეზიდენტმა კონსტიტუცია 40 წუთის განმავლობაში. მისგან ვისმენდით სწორედ არგუმენტებს. ირაკლი კობახიძემ ერთ-ერთ მაგალითად მოიყვანა ისიც, რომ საომე ზურაბიშვილმა ლიეტუვაში ვიზიტის დროს განაცხადა ასეთი რამ, რომ ის მოქმედებს რწმენით და არა კონსტიტუციით, და როგორც მართველი პარტიის თავმჯდომარე ამბობს, ეს ერთგვარი აღიარებითი ჩვენებაა და გაუმარტივებს მოსამართლეებს გადაწყვეტილების გამოტანას. არსებითი განხილვა წარდგინების დღეს დასრულდა, სხდომა ხვალ 11 საათიდან განახლდება, ხვალ იქნება კითხვა-პასუხი. უკვე ამის შემდეგ, როგორც გითხარით, დასკვნით სიტყვას მოვისმენთ და სათათბიროდ გავა პლენუმი, თუმცა როდის იქნება გადაწყვეტილება მიღებული, ეს ჯერ ჯერობით უცნობია. საკონსტიტუციო სასამართლოს საკითხის განხილვისთვის ერთვიანი ბადა აქვს, რომელიც იწურება 14 ოქტომბერს, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ 14 ოქტომბერი არის შაბათი დღე. შესაბამისად 14 და 15 ოქტომბერი ჩაიძლება უქმეთ და არ არის გამორიცხული, რომ ჩვენ გადაწყვეტილება უკვე მოვისმინოთ და ვნახოთ 16 ოქტომბერს. Საქართველოს პრეზიდენტმა არის სურვა დღევანდელ სასამართლო სისტემაზე გამოცხადება და ისტორიულ პროცესს თავად მთავარი გმირი არ დასწრებია. პირველივე კითხვა კოლეგიის ხელმძღვანელის მხრიდან სხდომის დაწყებისთანავე სწორედ ამ თემაზე დაისო. პრეზიდენტის პოზიციას პარლამენტის ყოფილი ვიცესპიკერი თამარ ჩუგოშვილი და ყოფილი მოსამართლე მაია კოპალეიშვილი იცავდნენ. მოსამართლე ტურავას შეკითხვას პასუხი სწორედ კოპალეიშვილმა გასცა და დაადასტურა, რომ წარმომადგენლებს როგორც სამართლებრივ, ისე ვიზიტების შინაარსობრივ მხარეზე ინტერესების დასაცავად პრეზიდენტის მხრიდან სრული ნდობა აქვთ. Ponto isso.
Snobilia im vizitebis chinarsi, aramato samartlebri imkhari, aramet chinarsi, razedat sheitleba dgamadel sxtomaze shekutqvebi daisvas. Da, Precedentul este acmișina ar sobrivi Ganhilua, Irakli Kobakhidzis mkhridan, saconstituțio sarchelis detalebze saobrit gagdzelda. Mokmedi konstitucis autorma, unebarto sagareo vizitebis dros, prezidentis mkhridan, tsarmomadgenlobiti upleba mosilebis, arakanonierad gamoqenebis, magalitebi chamotvala da tkva rom, Berlinshi, Brusselsa da Parishi, chasulit, Surabishvilma mtavari kanoni, gaazrebulad daarghia. Voyaji rom arakanonieri iqo, amis damatebit mtkitsebulebat ki Kobakhidzem, Lietuvis ert-erti arxistvis, prezidentis mier mitsemuli interviu. Prezidentul Tavad Veagiera, realurat, practiculat, vizitebis, arakonstituțioroba, erzot, irolipșe hazuna care s-a sras, roman Tavad Itkova, Tamhuba, vizitze, anu mascat, snobie rebulikonda, romșe sa va misi vizitis, gamforțileva, sađerodan, tavropis, Tamhubas, anu șegne bulikonda, scasnobie rebulikonda, ta mașină de grad, vermi jugo Tamhuba, mai inska na forțila vizite, armi martavda, anu masro konoda, anu se cmena, romșe sa va misi vizit, arčer deboda, Tamhuba, până brui armi martavda, sakrtulus tavropas, Tamhubis, tovni. Sa intereso, magali tebia, sakrtulus prezidentma Itkova, Tamhuba, Didi Britanitis, dedoplis, takzaloze, da sa sreb. Es raze metqvelobs, rom mas bolomde konda gasnobierebuli, rom nebismieri tipis viziti, mat shoris ara pirdapiri politikuri shinarsis kone vizitits ki saqiroebda mtavarobis tanxobas. Sakartvelos prezidenti dzireulad daupirispirda im martvelobis sistemas, romelis aris dadgenili sakartvelos konstitutsiit da romelis mikhedvitats sakartvelos mtavaroba aris ekskluzivurad pasqvisgebeli aghmasulebeli khelisupebis ganxortsielebas. Es aris pirdapiri ghalati sakartvelos konstitutsiis da im pitsis, romelis sakartvelos prezidentma Tado, soret Sakartvelos Konstitucias. Irakli Kobakhidzes pasuhi qopilma tanagundelma gatsa. Tamar Chuboshvilma Konstitucis 49 da 52 mukhleps shoris arsebul kavshirze isaobra da tkva rom sarcheli dausabutebelia, radgan prezidenti magali rangis tsarmomadgenlebs Sakartveloshi mtavrobasdan shchetakhmebis gareshe masminzlobs. Chuboshvilma dges kolegias da oponentebs Konstitucis shekmnashi sakutari rolits shiakhsena. Arsebobs teli rigi urtiertobebisa, romelits ar tsarmoadgens 52 მუხლის დადგენილ წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელებას, თუმცა გულისხმობს დიპლომატიურ ურთიერთობებს. Და ეს უნდა გავმიჯნოთ, პრეზიდენტი, როდესაც ხვდება მაგალითად გერმანიის პრეზიდენტს, გერმანიის ტერიტორიაზე თუ საქართველოს ტერიტორიაზე, მნიშვნელობა არ აქვს, შინაარსით ის აკეთებს ერთი და იგივე act. Mă var să Constituția Comisiei Mdivani. Mă var tana inițiatorii am Constituției. Am ghirebuli, am tot ce ni gama. Da, ce mi s-a aris talian șnolovani rom. Ești Constituția. Vărutat chiar gama ica ne bode, saramet ca animarte bode, si se rogor, ce ni cotne si interesat ce e saba me. Constituției s-o ormuz da me ore muhli ufleba musile web strom gansa zgrav da ormuz da me tormete ghia concreteps. Ez dres moțina abdegem hare, Sirakli Kobakhidzem și Axena. Martoli gundis liderist mid, ormuz da me tre muhlit, prezident. Nominalurat mtavar sarlis funkciats aks, tumtsa es imas ar nishnavs rom mas saomari mokmedebebis dros gadatskotilebis migeba sheudzlia. Prezidenti aris koqnis umaglesi mtavar sardali. Es ro tsavigetkhot upreamoslebat, gamova ise rom nebismier dros sheudzlia prezidents gases brzaneba jarze gamoiqvanos jari gaushvas romelime sva kveqanashi saomta da ase shemdeg. Es khom ase ar aris, es aris simboluri statusi romelis ganisazgvoba 59 მუხლით, შემდეგ დაკონკრეტებულია საქართველოს კონსტიტუციაში, თუ ვისი ბრძანებით მოქმედებს შეერაღებული ძალები, თავდაცვის ძალები, ეს არის მშვიდობიან პერიოდში თავდაცვის მინისტრი და საომარ პერიოდში ეს არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Sagareo politikis ganxortsielebis ekskluzivur uplebaze isaobra mtavrobis saparlamento mdivanmas, romelis gamosvlelat dges mosamartle turavam miitsvia. Administratsiis tsarmomadgenelma mosamartleta kolegiasa da mopasuxe mkharis ganutskhada rom nebismieri sakhis shekhvedra, sadats prezidenti tsarmomadgenlobit funktsias asrulebs, mtavrobis tankhmobas saqiroebs.
თავის ბრძანებით ის ვერც საგარეო საქმეთა მინისტრს დაავალებს კონკრეტული წინადადებების მომზადებას, ვერც სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურს დახვედრას მაღალი რანგის ოფიციალური თანამდებობის პირის და მის გაცილებას და ასე ვთქვათ უკან დაბრუნებას და კიდევ უამრავ სხვა თუნდაც იმ პროტოკოლურ თუ საორგანიზაციო ღონისძიებებს, რომელიც გაწერილი ამ სამოქმედო გეგმაში და რომელიც გულისხმობს სწორედ ამ საგარეო უმაღლესი რანგის დიპლომატიური თანამდებობის პირის საქართველოს ჩამოსვლას და საქართველოს პრეზიდენტის მიერ მის მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენლის განცხადებას მალევე ირაკლი კობახიძის დამატებითი რეპლიკაც მოჰყვა. სახელისუფლებო პარტიის თავმჯდომარემ ოპონენტებს საქმის არსებითი განხილვის ჭრილში დაბრუნებისკენ მოუწოდა და განმარტა, რომ მოქმედი წესის დარღვევა ხელისუფლებას საგარეო პოლიტიკის წარმოებაში პრობლემას უქმნის. ანუ ხანგრძლივი დისკუსია გვაქვს ისეთ თემასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ როგორც ხარ სადაო საერთო დარღვევა. ხო. ანუ ჩვენ ეს არ არის სადაო საკითხი, უფრო კონკრეტულად ვიტყვი, რომ პრაქტიკა არის ხარვეზიანი. Realurile practică ale scharvezianei, radcondam, tauroba, itoeps, perkets, tavis, protocoluri, instrumente, vitrom, ardaușas, iseti, șepotran, amelita, amelita, interese, etc. Nu, de gheu, magram, es radcondam, sakmarisi, arens. Sakartolos, cum instituții, stanahmat, sajurua, formaluri, tahoba, tanara, premieris, hridan, aramen, taurobis, hridan, sam se ce n-am asadat, tot arhitect, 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 tot არის პოლიტიკური ნიუანსები, რის გამო შეიძლება რაღაც მომენტი თვალი დახვიჭო ხარვეზიანი პრაქტიკის შენარჩუნებას, მაგრამ ეს არ არის კავშირი კავშირში სარჩელი შინაარსზე, მაგრამ აქ არც პარლამენტი, არც თავრობა რეალურად კონსტიტუციას არ არღვევს. არგვინების ავტორი მოქმედი და სამართალდამოების ფარგლებს გარეთ ატარებს აქ ლექციას საკანონმდებლო ტექნიკასთან დაკავშირებით და საკანონმდებლო პროცესთან დაკავშირებით და თქვენ თემას სამართალს უსმენთ ამას, ორი სამართალდამოების პროცესი, რასაც ჩვენ ახლა ამ წუთში ვხედავთ, ეს არ არის ის, რაც უნდა ხდებოდეს. ერთ განმარტებას გავაკეთებ მარტო. კონსტიტუციის ცირი წარდგინების განხილვის პროცედურა კანონმდებლობაში არ არის განსაზღვრული, ამიტომ სასამართლომ შეიძლება ის არაორდინალურად წარმართოს. სასამართლოს კლომის დღევანდელი დასკვნითი ნაწილი დასაწყისის მსგავსად მხარეებს შორის კრიტიკული შენიშვნებით დასრულდა. პრეზიდენტის წარმომადგენლებმა პლენუმის საქმის წარმოებაში მიღების გამო გააკრიტიკეს. წარმდგენებს კი კონსტიტუციის ცოდნაში კომპეტენცია დაუძუნეს. თქვენი წარდგენება იმდენად დაუსაბუთებელია ფაქტობრივი და სამართლებრივი თვალსაზრისით. წესით არ უნდა მიიღო სასამართლოს არსებითად განსახილველად. თქვენ რატო არ დაუსაბუთებთ? სამი. მე მეკითხება ზუსტად. ოდა არა, მე მეკითხება იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ არასამართლიანად არის. რადგან 9 კაცმა სხვა კაციანმა შემადგენლობამ ჩათვალა, რომ მისაღები იყო, მიიღო. ამაზე ხომ დღეს არ ვდავობთ. ქალბატონი სალომე რომ მოსულიყო, უფრო ნაკლებში ლაბარაკებდა და უფრო ნაკლების დაძრაგინება ექნებოდა ალბათ ამ შემთხვევაში. თქვენ გინდათ, რომ პრეზიდენტის ის ვიზიტები, რომლებიც ევროინტეგრაციის საკითხებს უკავშირდება, მიიჩნიოთ კონსტიტუციის დარღვევად? და ეს არის სწორედ სერიოზული პრობლემა. არის სამართლებრივი პოლიტიკური პარლამენტი. დადგება თუ არა პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი საპარლამენტო კენჭისყრაზე, ამას მოსამართლეთა 9-კაციანი პლენუმი გადაწყვეტს. დაარღვია თუ არა კონსტიტუციის გარანტმა ქვეყნის მთავარი კანონი. საკითხის განხილვა სასამართლოში ხვალგაგრძელდება. საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარე პროცესს შეფასებები პარლამენტის შენობაშიც მოყვა. ქართული ოცნება თვლის, რომ 59 მუხზე აპელირებით პრეზიდენტის მხარე თავდაყირა აყენებს ქვეყნის კონსტიტუციურ მოწყობას. სახელმწიფოს მეთაური არ ნიშნავს, რომ ქვეყანა უნდა მართოს, ისევე როგორც მთავარსარდალი არ ნიშნავს, რომ ჯარი უნდა დაემორჩილოს, განმარტავს მართველი პარტია. ოპოზიცია კი პროცესს პოლიტიკურს უწოდებს და აცხადებს, რომ ქართული ოცნება სალომე ზურაბიშვილს დაუმორჩილებლობის გამოსჯის. ორივე პოლიტიკური პოლისი ერთმანეთს საქართველოს ევროპული მომავლისთვის ზიანის მიყენებაში ადანაშაულებს. დაზიანდება თუ არა სტატუსის საქმე პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურით. ქართული ოცნება თვლის, რომ ევროპა პირველ რიგში საკუთარი ქვეყნის კონსტიტუციის პატივისცემა. ოპონენტების არგუმენტები კი კონსტიტუციის 78 მუხს უკავშირდება, რომელიც პრეზიდენტს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად ყველა ზომის მიღებას ავალდებულებს. თუ 9 მოსამართლიდან 6 კი იქნება, მაშინ პრეზიდენტის იმპიჩმენტს უკვე საქართველოს პარლამენტში გადაწყვეტს. პარლამენტში კი იმპიჩმენტისთვის საჭირო ხმები ქართულ ოცნებას არ აქვს. რა განცხადებები გაკეთდა დღეს საკანონმდებლო ორგანოში პრეზიდენტის წინააღმდეგ დაწყებულ სასამართლო პროცესზე? ლელა ჯავახიშვილი ისაუბრებს.
Opoziția am dava și președintele მხარეს არის და ირწმუნება რომ Salome Zurabishvili-ს პოზიციებს დაიცავს მაშინაც როდესაც პროცესები უკვე პარლამენტში გადაინაცვლებს ანუ იმპიჩმენტის საკითხი დადგება კენჯისყრაზე. Ოპონენტების ასეთი დამოკიდებულება კი მართველი გუნდისთვის ნიშნავს კონსტიტუციის დარღვევაში თანამონაწილეობას ქართულ ოცნებაში დღეს. Არაერთხელ თქვეს რომ პრეზიდენტი საკონსტიტუციო ცხდომაზე სწორედ იმიტომ არ მივიდა რომ არ ჰქონდა საპირისპირო არგუმენტები. Ცხოვრობთ მათი ლოგიკით, ამ აბსურდული ლოგიკით, საპრეზიდენტო მართველობის ფორმის სახელმწიფოში დაარწმუნია დღემდე. Ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე აბსურდულს პრეზიდენტის წარმომადგენლების არგუმენტებს უწოდებს. Საუბარია კონსტიტუციის 49 მუხლზე, რომელიც სხდომაზე მოპასუხეებმა Salome Zurabishvili-ს პოზიციების დასაცავად მოიშველიეს. სასამართლოში სადავო კი 52 მუხლის დარღვევაა, რომელიც პრეზიდენტის უფლებამოსილებას ეხება და არა მის სტატუსს. Მამუკა მდინარაძის შეფასებით, Zurabishvili-ს მხარემ ქვეყანაში არსებული საპარლამენტო მართველობის ფორმა ეჭვქვეშ დააყენა. Საქართველოს პრეზიდენტი მთავრობის თანხმობით ახორციელებს წარმომადგენლობით უფლებამოსილებებს საგარეო ურთიერთობებში. Როგორ შეუძლია რომელიმე იურისტს, ან უბრალოდ ქართული რომის ადამიანმა, წარმოიდგინოს, რომ გრძელდება და ამაში იგულისხმება მოლაპარაკებები სხვა სახელმწიფოებთან ხელშეკრულებები. Აი ამ მუხლს, რომელზეც ისინი აპელირებენ, აქამდე 78-ზე იყო საუბარი და ახლა დღეს გაჩნდა 49 მუხლი. Am muhul, საქართველოს პრეზიდენტის statusi. Აწერია, ხო? Უფლებამოსილება, ხო არა, ნახსენები. Statusi, რომელიც სიმბოლიზმს და მის status გამოხატავს და არა უფლებამოსილებებს. Აქ რომ წავიკითხოთ ისე, როგორც ისინი ცდილობენ, ვერ კითხულობენ, დარწმუნებული ვარ, ასე არ კითხულობენ. Ცდილობენ რომ წაიკითხონ. Მაგალითად, პირველი პუნქტი არის ასეთი, რომ საქართველოს პრეზიდენტი არის სახელმწიფოს მეთაური. Ანუ ეს რომ აი ესე წაიკითხო, როგორც ისინი კითხულობენ, მაშინ აღმასრულებელი ხელისუფლება მთლიანად უნდა დაემორჩილოს, რასაც იტყვის ის გადაწყვეტილებას, რასაც მიიღებს, უნდა მართოს ქვეყანა, ანუ ის უნდა გააკეთო. Მეორე პუნქტი არის, რომ ის არის მთავარსარდალი, თავდაცვის ძალების უმაღლესი მთავარსარდალი, ანუ ჯარი, თავდაცვის სამინისტრო, მას უნდა დაემორჩილოს. Ასე უნდა მოხდეს. Დარღვია თუ არა Salome Zurabishvili-მა ქვეყნის მთავარი კანონი, ოპოზიციისთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს. Ამბობენ, რომ დღევანდელ პროცესს, რომელიც იმპიჩმენტის დაწყების წინაპირობაა, პოლიტიკური შინაარსი აქვს და ის ევროინტეგრაციას უქმნის საფრთხეს. ხელისუფლების ოპონენტები სასამართლოს გადაწყვეტილების ობიექტურობას წინასწარვე კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ. Ეს პროცედურა არის დაწყებული არასწორი მოტივაციით, არასწორ დროს და ჩვენ ამ პროცესში ჩართვას არ ვაპირებთ, უნდა ხელი შეუშალონ ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს. ქართული ოცნება ისეთი წარმომადგენლობითი დელეგაციითაა ჩასული, რომ მე მგონია, რომ შეიძლება სასამართლოს ზეწოლადაც კი შეფასდეს. დიდი მოლოდინი არ მაქვს საკონსტიტუციო სასამართლოს და სამწუხაროდ, რომ ისინი წინ აღუდგებიან ხელისუფლების ნებას. თავისივე არჩეულ პრეზიდენტს, რომელმაც განაცხადა, რომ მეტის მოწმენ აღარ შეუძლია და ჩუმად ყოფი პრეზიდენტის როლში ვეღარ იქნება, ქართული ოცნება მტრად მოეკიდა ყველას, ვინც გულწრფელად იბრძვის და შრომობს საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკული ინტეგრაციისთვის. მართულ პარტიაში მიიჩნევენ, რომ ევროინტეგრაციას ქვეყანაში სწორედ კონსტიტუციის უპატივცემულობა აზიანებს. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ პრეზიდენტს არგუმენტები არ აქვს და პროცესი არ დასწრებით მისთვის უხერხულ შეკითხვებს თავი აარიდა. უმრავლესობა დღეს ინტერესდებოდა იმითაც, თუ რით დაასაბუთებდა პრეზიდენტის შეუთანხმებელ ვიზიტებს მისი წარმომადგენელი და წარსულში ქართული ოცნების ვიცესპიკერი თამარ ჩუგოშვილი, რომელიც წლების წინ კონკრეტული საკონსტიტუციო ცვლილებების ინიციატორიც იყო. კონსტიტუციის ერთ-ერთი ავტორია. მე მიჭირს წარმოვიდგინო, როგორ დაასაბუთებს იგი თავისივე მხარდაჭერილი მუხლის ესოდან უხეშ დარღვევას. მე მაინც ვუშვებდი ამის შესაძლებლობას, რომ პრეზიდენტი არის უღებდა იქ ადგილზე მისვლას, იმიტომ რომ მას მოუწევდა გაჭრილად ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. დაარღვია თუ არ დაარღვია და მას ობიექტურად არავითარი არგუმენტი არ აქვს. საკონსტიტუციო განხილვა დღეს პარლამენტის პლენარული სხდომის პარალელურად მიმდინარეობდა. პოლიტიკური განცხადებების სესიაზეც გაკეთდა. ვის ინტერესებს ემსახურება ეს? ხელს შეუწყობს 27 ქვეყანას, რომ თანხმობა მოქცეს კანდიდატის სტატუსზე, თუ ხელს შეუშლის? საქართველოს პრეზიდენტი ღია ომს უცხადებს და აბუჩადიგდებს ქვეყნის მთავარ კანონს. დაეხსნა, რატომ არ ღვევდა კონსტიტუციას მიზან მიმართულად. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ის შემთხვევა იქნებოდა, რომ სადაც გინდა
gătcharo, colegan şegizliya gătcharo, es amas sik ver gătcharida, dar n-am vrut constituția amis aşvolemas, armisems. Să constituția să samartlos gădat, scotile băgădat, scot scada inatulep stuara procesi să cartulos parlamentii. Președintis impeachmentis câinci scras constituția dar guvis pacti da şemdegu cu asi deputatis mcharda ceras cirdeba. Sahanspo Sartrobi Samsa Hushid Reser Vulikanwasis Kartuli Pilialis Dreiro Paruli Chanat Eri Autenturia Magram Revoluciis Gegmara Riserial Uriat Hadeps Kartuli Treneri Romasat Serbi Kolegebis Mzgausat Heligaut Melobis Documenti Aksmot Erliamtom Magistri Mosamatlis Tinashe Misi Gamukit Hushinar Siutsnavir Cheba Tomca Nino Gogiberdzi Adasturepsrom Ahalgazdeps Lekcieps Havardovani Revolucija Biser Terti Pudzem Deblis Gin Sharpis Teorie Bitut Arabda Ratshali Suplebis Chamoslasat Gulis Hmops. Gin Sharpis Teorie Romazet Nino Gogiberdze saubrobs revoluționerebs uket testirebuli aqt randomme kveqanashi mat choris Tunisa da Egipteshi sadats egret zodebuli arabuli gazapkhuli daiqo shemde ki mtels regions moedo mashtaburi saprotesto gamosvlebis shedegat romlebsats zaladobrivi aktebit saxta gadadga araerti kveqnis metauri susitulis rom serbi trenerebis khemzghvelobit sakartveloshi chatarebuli stavleba sakhmtsipo gadatrialebistvis mzadeba tumtsa ase artulis amerikis ganvitarebis saagento romolats sakartveloshi specialuri treningebi daapi Otrive treneri gamokitulia, rasapirep sami shemdek susi, gegmebatuara kartuli kanvasis lideris Gheorghi Meladzis dabareba usaktoebis samsakhurshi, romelis tavis droze, kmaras aktivistits iqo, anuka Buava ganagdzobs temaze saubars. Ჩვენი შეკითხვა გიორგი მელაძეს დღეს დაუსვით, თუმცა მან თქვა რომ უწყება ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ მიუღია, მაგრამ გიორგი მელაძე არ გამორიცხავს რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოძიების ფარგლებში ისიც დაიბაროს. გიორგი მელაძე ასევე როგორც თქვენ აღნიშნეთ არის ხელმძღვანელი ქართული კანვასის ფილიალის და სწორედ კანვას საქართველოს ერთ-ერთი წარმომადგენელი ტრენერი გამოიკითხა დღეს მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით ნინო გოგიბერძე, თუმცა მანამდე ის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტია, აქვე გეტყვით, სუსის მიერ გავრცელებული ფარული ჩანაწერების და მანამდე გამოიკითხნენ სერბი ტრენერები. Სამი სერბი ტრენერი, რომლებმაც საქართველო უკვე დატოვეს. Ამ საკითხზე პოლიტიკური შეფასებებიც კეთდება ბოლო დღეების განმავლობაში, ოპოზიცია გამოძიებას უნდობლობას უცხადებს, ხელისუფლება კი ამბობს, რომ სუსის მიერ გავრცელებული ფარული ჩანაწერებით დადასტურდა ის რევოლუციური გეგმა, რომელზეც უსაფრთხოების სამსახური აქამდე საუბრობდა, თუმცა იქვე მართულ გუნდში ამბობენ იმას, რომ დესტაბილიზაციას ქვეყანაში ხელისუფლება არ დაუშვებს. Პროფესორი ჯინ შარპის მეთოდოლოგიის თანახმად გამოსავალზე ყვებოდი, რა შეიძლება მოხდეს, როდესაც ადამიანების აქტიურობას რა შედეგი შეიძლება მოხდეს. განვას საქართველოს ერთ-ერთი ხელმძღვანელი უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული ფარული ჩანაწერის ავთენტურობას ადასტურებს. ნინო გოგიბერიძე ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლის საქმეზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში დღეს მაგისტრი მოსამართლის წინაშე გამოიკითხა. რა შეკითხვები ჰქონდა გამომძიებელს კანვასის წარმომადგენელს არ დაუკონკრეტებია. თქვა მხოლოდ ის, რომ გაუთქმელობაზე აქვს ხელი მოწერილი, ტრენინგის ფარგლებში წაკითხული ლექცია კი მისი მტკიცებით რევოლუციურ გეგმასთან კავშირ არ არის. Მაგალითისთვის ერთი არის შევთანხმდეთ. Მაგალითისთვის მეორე არის, რომ მივახციოთ კონსენსუსი. Მესამე არის, რომ რაღაცა პატარაზე ვაიძულოთ, რომ შეცვალონ თავიანთი პოზიციები. მეოთხე არის სიტყვა ჩამოშლა. ჩამოშლა გულისხმობს რაღაცა ტიპის ფუნქციონირების შეწყვეტას. მე მგონია, რომ ეს ყველაფერი არის პროპაგანდის მიზნებისთვის. კანვას საქართველოს ხელმძღვანელის გამოკითხვაზე დაბარების საფუძველი უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული ფარული ჩანაწერია, რომლის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი სწორედ ნინო გოგიბერიძეა. Საქმის მასალების თანახმად, გოგიბერიძე კანვასის სერბ ტრენერებთან ერთად 26-29 სექტემბერს გამართული კონფერენციის მონაწილეა, რომელმაც ტრენინგი არასამთავრობო ორგანიზაციებს და სამოქალაქო აქტივისტებს ჩაუტარა. ფარულ ჩანაწერში კანვას საქართველოს ხელმძღვანელი იმ მიზნებს თვლის, რასაც აქციების მონაწილეებმა ჯერ ერთმანეთთან უნდა მიაღწიონ და შემდეგ ჩამოშლის გეგმაზე უნდა გადავიდნენ. Მეორე ეს არის კონსენსუს მივაქციოთ. Მესამე ეს არის, რომ დაიცულოთ. და მეოთხე ეს არის, რომ ჩამოვშალოთ.
სასამართლოში გოგი ბერიძის გამოკითხვას კანმა საქართველოს ხელმძღვანელი გულშემატკივრობდა. გიორგი მელაძეც ადასტურებს, რომ ამ შინაარსის ტრენინგებს ორგანიზაცია რამდენიმე წელია ატარებს. მისი განცხადებით უცხოელ პარტნიორებთან ერთად ჩატარებულ ლექციებს დესტაბილიზაციის გეგმასთან კავშირი არ აქვს და ის არც დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. ჩვენი ტრენინგები არის კიდევ ერთხელ ვამბობ არაძალადობრივ სამოქალაქო სტრატეგიულ კამპანიებზე და იქ მოყვავს უამრავი მაგალითი. სერბეთი, მათ შორის საქართველოს მაგალითი მე პირადად ხშირად ძალიან ხშირად მომყავს, ისე რომ ეს ყველაფერი, რასაც ახლა სუსი ცდილობს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ცდილობა, რომ დააშინონ აქტიური ადამიანები. უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული ფარული ჩანაწერები პოლიტიკური განცხადებების ერთ-ერთი მთავარი თემა იყო პარლამენტში. ოპოზიცია გამოძიებას უნდობლობას უცხადებს და სუსის მიერ გავრცელებულ ჩანაწერებს მტკიცებულებად არ თვლის. საპარლამენტო უმრავლესობაში კი ამბობენ, რომ ოპონენტების რევოლუციური გეგმები რეალურია. ოდეს დაწოდებული მხელვარება ელგმა იაღვარი რევოლუცია არ მოდის რევოლუცია, დამშვიდდით და აგიხსნით რატომ. ევროკავშირმა მტკიცედ გადაწყვიტა, რომ ქართულ უცნებას არ მისცეს შანსი, რომ ჩვენი ქვეყანა დარჩეს კანდიდატის სტატუსის გარეშე. ამ ბოლო ათწლეულების განმავლობაში ძალიან ბევრი რევოლუცია მოხდა, რომლებიც სწორედ არაძალობრივი ლოზუნგებით იწყებოდა და შემდეგ საშინელი სისხლისღვრებით მთავრდებოდა. როგორც ახლა მაშინაც USAID-ის პროექტი იყო გამოყენებული სწორედ იმ ახალგაზრდების დასატრეინინგებლად, რომლებსაც როგორც დღეს, ისე მაშინაც ასწავლიდნენ პოლიციის მიმართ ძალადობას, პოლიციის დისკრედიტაციას, შეურაცხყოფას. Ну, гешинат, революция არ იქნება. Революция იქნება 2024 წლის არჩევნების დღეს. სადაც ქართველი ხალხი აირჩევს თავისუფლებას. პროტესტი, კარვები, დაუმორჩილებლობა, აფეთქება, მსხვერპლი, პარლამენტში შემოჭრა, სამოქალაქო არეულობა. განიხილავენ ახალგაზრდების ძალის და მუხტის ეფექტიან გამოყენებას. უკვირთ, რატომ დგას სახელმწიფო ზოგადად თავის ადგილას და რატომ არ გვინდა და ზოგადად ცივილურ სამყაროში არ არის მიღებული რევოლუციები და გადატრიალებები. ნაციონალური მოძრაობა, რომლის მხარდამჭერები და თანამოაზრეები რევოლუციური გეგმის მთავარ ფიგურანტებად დასახელდნენ, კანვასის ტრენინგებში პრობლემას ვერ ხედავენ. ქართული ოცნების ლიდერები კი არეულობის სცენარს რეალურს უწოდებენ, თუმცა ამბობენ, რომ დესტაბილიზაციას ქვეყანაში ხელისუფლება არ დაუშვებს. კომენტარები გაკეთდა სხდომის გარეთაც. ერთმხრივ გასაღებენ იმას, რომ ვიღაცას გათითქოს გადატრიალება უნდა და გადატრიალებაზე საუბრობენ ღია სემინარზე უამრავ ახალგაზრდასთან და მეორე აიბარებენ ამ ადამიანებს ვითომ გადამტრიალებელს ჭალებში და შემდეგ ამას აცილებენ, ამ ადამიანებს აცილებენ ქვეყნის გარეთ, ხო? ეს ხო სასაცილოა. შინდილით გამორთა ჩანაწერები, რომელმაც ერთ-ერთში დაადასტურა ყველა ის დეტალი, რაზეც დაახლოებით ერთი კვირის წინ, ხო? სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საუბრობდა. ანუ თუ იმაზეა საუბარი, მართლაც ვინმე გეგმავდა თუ არა რევოლუციას ძალადობრივს, ეს დადასტურდა. თუ იმაზეა საუბარი, რომ კანვასის წარმომადგენლები იყვნენ დომინანტ როლში აქ, ესეც დადასტურდა. ისინი უტარებდნენ ტრენინგებს და უზიარებდნენ გამოცდილებას სხვადასხვა რევოლუციებისას. ეს ხო არ მოგჩვენებია, არავის? ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლის საქმეზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში უსაფრთხოების სამსახურმა ფარული ჩანაწერების მთავარი ფიგურანტები, კანვასის სერბი ლიდერები უკვე გამოკითხა, რომლებიც სუსის ინფორმაციით ოქტომბერ-ნოემბერში დაგეგმილი რევოლუციური პროცესებისთვის ახალგაზრდების გადამზადებას ახდენდნენ. დაწყებულ გამოძიებასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია წერილობით გავრცელა USAID-მა და განმარტა, რომ სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერის ფარგლებში ამერიკული გავლენიანი ორგანიზაცია თანამშრომლობს სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციასთან, მათ შორის სუსის მიერ ნახსენებ კანვასთან. USAID-ის პროექტებთან დაკავშირებით განცხადება შეერთებული შტატების საელჩომაც გავრცელა და ბრალდებას დაუსაბუთებელი უწოდა. საქართველო ისევ სტიქიას ებრძვის, ამჯერად გურია და აჭარა გადაუღებელმა წვიმამ ყველგან პრობლემები შექმნა. ოზურგეთი, ლანჩხუთი, ფოთი, ქობულეთი, ხელვაჩაური, უხმანალეკმა ათეულობით სახლი დატბორა, საჭირო გახდა ადამიანების ევაკუაციაც. გურიის რამდენიმე სოფელი ბოლოთვეში უკვე მეორედ ხდება სტიქიის ზონა. ორივე რეგიონში დატბორილია ქუჩები, წაღებულია ხიდები, დამეწყლილია გზები, რამდენიმე სოფელი კი ისევ გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. მოვარდნილმა წყალმა საავტომობილო გზებიც დააზიანა. დღესვე ადიდებულმა მდინარე ყორის წყალმა დამბა დააზიანა და 60 ახალი კოტეჯი დატბორა.
Eskadrebi Khelvachauris municipalitetshi Orta Batumis kotejebtan aris gadaghebuli. Dinare Qorolis khali Kalakotidan gadmovida da irgul mdebare shenobebi da satskhorebeli sakhlebi dadgo. Pe Kistros kotejebshi aravin imqopeboda. Ofitsialuri informatsiit shenobebi eksploatatsiashi ariqo shesuli. Utsqot rejimshi gzeldeba salikvidatsio samushaoebi. Gzis gatsmenit samushaoebshi chartulia mzime teknika. Vitarebas adgelze gaetsno Acharis mtavrobis khmtsvanali. Khali adida gadmovida Kalapotidan Dait bora savali nazeli, da ametabze situatsia stabiluria, sitsotskhles da jamtveloobas aravis sapti aremukreba. Aghnishnul kotejebze Khelvachauris municipalitetshi mimdinareobs administratsiuli tsarmoeba, gamovlenili ikna sajalo zedamkhvedvelobits farglebshi dargoebs cheneblooba, misi sanebarto dokumentatsia gaukmebulia. Mobilizebulia qvela samsakhuri, rogorc municipaluri samsakhurebi, municipalitetis khelmzvanel ასევე საგანგებო სამსახურები და ყველაფერი კეთდება რომ მინიმალური შეფერხება კონდეთ ჩვენს მოქალაქეებს კონდა ერთეული შემთხვევები მცირე მეწყერების რიგ მუნიციპალიტეტებში თუმცა ყველა ოჯახი გაყვანილია უსაფრთხო ადგილას Stichia se vzi sopeli horeti da kvemo mamati romeli zlier matrimam ertitvis inas da azaralata ahlas care sam haros aris moțfotini. Zahebulia municipalitatea în dama ca și rebeli droebi tihidebi. Celi sa metrim da. Da ei ai ca ce va zera ca eu. Ițualen, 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 la gas, hidiga, ete, nu, ca să vă luăm opiul, ca să vă cad iude, ca mă dăm, da, ce e voi să vă luăm. Da, zia nebulia, și da, s-a soflut zebi, a se vedea, din alisum s-am dat ova kalapoti, cu ax, am odin în adgil zemeț, eri, ari, a se vedea, moțcoite lig zebi, roa septembrie stichi, da, zia nebulia, șem de grobit, a genil horet, ce-o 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 საგანგებო რეჟიმში მუშაობს გურიის რეგიონის მუნიციპალური სამსახურები. Ადიდებულმა მდინარემ ოზურგეთში ერისთავის ქუჩაზე ყველა საცხოვრებელი სახლი დატბორა. Ადგილობრივებს გაუნადგურდათ საყოფაცხოვრებო ტექნიკა და ავეჯი. Ძლიერმა წვიმამ დააზიანა ჩოხატაურის მუნიციპალიტეტიც. მეზღვრული პროცესების განვითარების შედეგად რამდენიმე ოჯახი ამ დრომდე გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. Გაწმენდით ის სამუშაოები 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს. 12-დან ცოტა წვიმდა, მერე მაგრად და უკვე მოსულიყო წყალი აკამდა და ვიცი იმას მოწმინდავს. ხო და რაც მოწმინდა და აღარ მივერიე მე რა ვედროებში იქით აკრი და ვან შეიქრით მე და ასალა ჩემოსთან რომ აწუჩი ისო მეძლა წყალი ორდღიანი უხვინალექი შედეგად ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში განვითარდა მეწყრული პროცესები მთიან სოფლებში ჩამოწვა მეწყერები რაც მოსახლეობას ცენტრალურ გზაზე გადაადგილებას პრობლემას უქმნიდა უხვინალექის შედეგებს ებრძვის ზღვისპირა ქალაქიც. ზაქარიაძეების ოთხსულიანი ოჯახი ერთ-ერთია, რომელიც სტიქიამ საცხოვრებელი სახლის გარეშე დატოვა. ჩამოშნოებმა მიწის მასამ ადგილობრივების სახლებში შეაღწია. საჭირო გახდა სამი ოჯახის ევაკუაცია. ისინი ადგილობრივმა ხელისუფლებამ დროებითი საცხოვრებლით უზრუნველყო. გუშინ 12 საათი იყო ღამის, რომ მოვედი, ყველაფერი ჩვეულებრივად იყო. 12-დან სადღაც ალბათ გამთენიო 3-4 საათისკენ მოხდა ეს ამბავი. სახლის გარყევის ხმა იყო, რომ გადავარდა, რა თქმა უნდა, ახლა ცოტა ბიძგი ექნებოდა და რომ გამოვიხედეთ, გარეთ იყო ესეთი სიტუაცია. გამიტარდა მეწყერი, შესაბამისად სამი ოჯახი უკვე გაყვანილი ყავს უსაფრთხო ადგილას, ამიტომაც ყველა მემართულებით ქსის ნაწილი აღდგენილი არის. დენი არ მეწოდება რამოდენიმე სოფელს, რომელიც რამოდენიმე ხანში აღდგებოდა მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები. Kobuletshi ძლიერი წვიმის შედეგად დაიტბორა ცენტრალური ბაზრის ტერიტორია. ადიდებულმა მდინარემ სავაჭრო ობიექტებში შეაღწია და მოვაჭრეებს პროდუქცია სრულად გაუნადგურა. უხმანალექმა პრობლემები შექმნა გადაადგილების მიმართულებითაც. ადიდებულმა მდინარემ ქობულეთის შეკვეთილის დამაკავშირებელი გზის ნაწილი ჩაანგრია და ცენტრალური ხიდის ნაწილი წაიღო. მოსახლეობას გადაადგილება შემოვლითი გზით უწევს. Stichii დაზარალებულ რეგიონებში სალიკვიდაციო სამუშაოები გრძელდება. Მიყენებულ ზარალს სპეციალური კომისია დაითვლის. Germania გაერთიანების დღესთან დაკავშირებით Germania ფედერაციული რესპუბლიკის საელჩოში დღეს საზეიმო მიღება გაიმართა. პრემიერ-მინისტრი მიღებაზე დღეს მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა, სადაც მიწვეულ სტუმრებს სიტყვითაც მიმართა. ირაკლი ღარიბაშვილმა მსოფლიო პოლიტიკაში Germania-ის როლზე ისაუბრა. დღეს როგორც არასდროს Germania-ის ფედერაციული რესპუბლიკის როლი გადამწყვეტია მშვიდობისა და სტაბილურობის დამყარებისთვის ჩვენს კონტინენტზე. აცხადებს ირაკლი ღარიბაშვილი და ორი ქვეყნის ურთიერთობა სასარგებლო პარტნიორობას უწოდებს. დღესვე სტუმრებს სიტყვით მიმართა Germania-ის ელჩმაც, რომელმაც ორად
დაყოფილი გერმანიის გაერთიანებას მეზობელი სახელმწიფოებისთვის ახალი ეპოქის დასაწყისი უწოდა. Დღეს გერმანიის გაერთიანების დღეს აღნიშნავთ. Ეს იყო რკინის ფარდის დასასრული მთელს ევროპაში. Ახალი ეპოქის აყვავება გერმანიის აღმოსავლეთ ნაწილისთვის და ბევრი ჩვენი მეზობელი სახელმწიფოსთვის. Ეს ნაცნობ სიტყვებად უნდა ჟღერდეს საქართველოსთვის. Არსებობს საიდუმლო, თუ როგორ გახდა ეს შესაძლებელი. პრემიერ-მინისტრო დღეს საღამოს ვაპირებ ამ საიდუმლოს გამჟღავნებას, რომელიც სხვათა შორის თქვენ უკვე იცით. საიდუმლო ევროკავშირშია. ევროკავშირი არის ჩვენი მშვიდობის, სტაბილურობის, თავისუფლებისა და კეთილდღეობის საფუძველი. Ოთხივე ერთმანეთთან არის დაკავშირებული. Საკმაოდ რთულია ერთი მეორის გარეშე. ევროკავშირი ქალბატონებო და ბატონებო უკვე ხელმისაწვდომია საქართველოსთვის. Უკვე დროა და ეს საქართველოს გადასაწყვეტია. Კანდიდატის სტატუსის შესახებ გადაწყვეტილება ისტორიული შესაძლებლობა. Ადამიანები ამბობენ, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. Რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. Პოლიტიკოსებმა უნდა განახორციელონ ის. Პოლიტიკაში სამწუხაროდ შედეგი არასოდეს არის განსაზღვრული. ევროკავშირი რთულია, მაგრამ საუკეთესო ვარიანტია. Მოდით ეს ერთად გავაკეთოთ. Germania ყოველთვის იყო საქართველოს გვერდით გადამწყვეტ მომენტებში. Მოდით 2023-ში შევქნათ კიდევ ერთი ფლაგმანი. Მოხარული ვარ და მაქვს იმედი, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღებს დეკემბერში, რომ ჩვენ შეგვიძლია აღვნიშნოთ ეს ერთად საქართველოში, წინანდალსა და თბილისში 1 მაისს, როდესაც გავმართავთ ლეგენდარულ კონცერტს ევროპის დღისთვის და მეორე კონცერტს თბილისში 2 მაისს. Შემდეგ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ გაწევრიანების მოლაპარაკებები და შემდეგ მივიდეთ წევრობამდე. ეს იქნება გამარჯვება. It is my great pleasure to be here today. ნებამომეცით ხაზგასმით აღნიშნო, რომ ჩვენ დიდად ვაფასებთ გერმანიის ურყევ მხარდაჭერას საქართველოს ევროპული მისწრაფებებისა და ჩვენი ევროპული არჩევანისადმი, რომელიც ასახავს ქართველი ხალხის მტკიცენებას. ძვირფასო მეგობრებო, გასული წლის ივნისში საქართველოს ევროპული პერსპექტივის აღიარება ახალი იმპულსი შეძინა ჩვენი ქვეყნის ურთიერთობას გერმანიასთან და ევროკავშირის სხვა წევრ სახელმწიფოებთან. მას შემდეგ საქართველოს გულმოდგინად მუშაობს ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესასრულებლად და უიმედოვნებთ, რომ ევროინტეგრაციის გზაზე ჩვენ მიერ მიღწეული შესამჩნევი პროგრესი შესაბამისად იქნება აღიარებული. დარწმუნებული ვართ, რომ ევროკავშირი აღიარებს საქართველოს წინსვლას და გეოპოლიტიკურ მნიშვნელობას და მიიღებს კიდევ ერთ ისტორიულ გადაწყვეტილებას საქართველოსადმი კანდიდატის სტატუსის მინიჭებით. ეს გადაწყვეტილება საქართველოს მტკიცე დააკავშირებს ევროკავშირთან. ამ საქმეში გერმანიის მტკიცე მხარდაჭერას ველით. დიდად ვაფასებთ გერმანიის ურყევ მხარდაჭერას და ერთგულებას საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობისა და რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების საკითხისადმი. გერმანიის არსებითი ჩართულობა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაში, სადაც ის მუდმივად თამაშობს წამყვან როლს, ძალიან დასაფასებელია. საქართველოსთვის გერმანიის განსაკუთრებული როლის კიდევ უფრო ცხადი დემონსტრირებისთვის ხაზგასმით უნდა აღნიშნო, რომ ის არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი დონორი. უზრუნველყოფილმა დახმარებამ მნიშვნელოვანი როლი შეასრულა საქართველოს განვითარებასა და დემოკრატიულ ტრანსფორმაციაში და მოუთმენლად ველი თანამშრომლობის გაგრძელებას ჩვენი ამბიციური რეფორმების დღის წესრიგის სისრულეში მოსაყვანად. შეერთებული შტატების ისტორიაში პირველად პრეზიდენტს თაღლითობის გამოც ასამართლებენ. დონალდ ტრამპს და მის ორ შვილს ნიუ-იორკის სასამართლო კრედიტორებისთვის და სადაზღვეო კომპანიებისთვის ყალბი ფინანსური ანგარიშების მიწოდება შეადანაშაულებს. შტატის დემოკრატი გენერალური პროკურორი ირწმუნება, რომ დონალდ ტრამპმა თავის ოჯახთან ერთად ფინანსური მაქინაციების გზით საკუთარი ქონება $2 მილიარდი გაზარდა. ბრალდებებზე 45 პრეზიდენტის პოზიცია უცვლელია. მის წინააღმდეგ არსებული ყველა ბრალდება ტრამპისთვის კუდიანებზე ნადირობა და პოლიტიკურად მოტივირებული პროცესია. ტრამპი 250 მილიონიანი ჯარიმის გადახდის საფრთხის წინაშე დგას, რაც მის ბიზნეს იმპერიას სერიოზულად დააზიანებს. თქვენი ფული არ დგას კანონზე მაღლა, ასე მიმართა დღეს პროკურორმა მილიარდერ ექს-პრეზიდენტს. დონალდ ტრამპის წინააღმდეგ მორიგის სასამართლო პროცესი ამჯერად სამოქალაქო თაღლითობის საქმეზე ნიუ-იორკში გაიმართა. პროცესზე ექს-პრეზიდენტის საკუთარ შვილებთან ერთად გამოცხადდა. გენერალური პროკურორი ტრამპსა და მის ოჯახს 10 წლის განმავლობაში საბანკო სესხებზე უკეთესი პირობების მისაღებად და კრედიტორებისთვის ნაკლები გადასახადის გადახდის მიზნით ყალბი ფინანსური ანგარიშების მიწოდებაში ადანაშაულებს. No matter how powerful you are. ნიშნულობა არ აქვს, რამდენი ფული შეიძლება გეგონოს, რომ გაქვს. კანონზე მაღლა არავინ დგას. კანონი ძლება მოსილიცაა და მყიფეც. დღეს დარბაზში ჩვენ საქმეს დავამტკიცებთ. გენპროკურორი 250 მილიონი დოლარის ოდენობის ჯარიმას ითხოვს. ასევე ტრამპისა და მისი ბაჟებისთვის ნიუ-იორკში ბიზნესის მართვის აკრძალვას. ტრამპის ორგანიზაციისთვის კი შტატში უძრავ ქონებასთან დაკავშირებული კომერციული საქმიანობის 5 წლის შეჩერებას. ექს-პრეზიდენტი აცხადებს, რომ საკუთარი რეპუტაციის დასაცავად იბრძოლებს. საქმეს კი პოლიტიკურად მოტივირებულად მიიჩნევს.
ეს არის კუდიანებზე ნადირობა ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში ჩარევის მიზნით, რაც სრულიად უკანონოა. ეს მოსამართლე უნდა გაათავისუფლოს, მას არ უნდა მიეცეს უფლება იყოს მოსამართლე. Sarcelshi Trumpi da misi shvilebit taghlitobis sashvalebit khonebis 2 miliard dollarze metit gazrdashi arian dadanashaulebuli. Ralis damtkitsebis shemtkhovashi shesadzloa Donald Trumpis biznes imperia zlieri dartqmis kvesh moektses. Taghlitobis sakme ertaderti ara arastan gamklavebats dges Donald Trumpis advokateps uzevt. Qopil prezidents romelis momavari tsris saprezidento archevnebistvis gamokitkhvebshi klav lideria brali siskhlis samartlis sam sakmezi aks zaqenebuli. Israsats chven khedat სხვა არაფერია თუ არა არჩევნებში ჩარევა იმ ადამიანის წინააღმდეგ, რომელიც ყველა წინასაარჩევნო გამოკითხვაში ლიდერია. გააგრძელეთ მასზე თავდასხმა, ექს-პრეზიდენტი კი გააგრძელებს ბრძოლას. Trumpis asamartlo proces usamartlos uzodebs, radgan samokhalako taghlitobis sakmeze proces arestrebian napitsim sajvlebi. Mosamartle Artur Engoroni da genprokurori Letitia Jamesi ki demokratebi arian. Sheinachunebs tu ara sakutar biznes imperiaze eks-prezidenti Trumpi zalauplebas, savaraudot amas sasamartlo 22 dekembramde daadgens. Ikamde dges samokhalako taghlitobis sakmeze meore mosmena mimdinareobs. Ყოველდღიურად დღეს 3 ოქტომბერს და კურიერიც 9:00-ზე. Სანამ შემდეგ გადაცემას დავაანონსებთ, მე და ნათია ჩვენს კოლეგებს ბექა პატურაშვილს და მარიამ ჯანელიძეს ულოცავთ შვილის შეძენას და უსურვებთ მას ჯანმრთელობას. კურიერის მერე კი დაიწყება მეგა შოუ გვაჩვენეს შენი ხმა. Ულოცავთ ჩვენს კოლეგებს, ჩვენ კი დღეს 3:00-ზე ვასწრებთ მუშაობას და ხოლმე დღემ შედობით ნახვამდე. ნახვამდე.